ეს სულ გაკეთდა. ტრებზე მიდო. რა ხიდიო, ჩამქვალიაო. დიდი. აქა აკვაპარკში სამი ოფისენა ოცხოვილი და აკვაპარკის დღეს ჩვენ ნახეთ რომ აქ ახალგაზრდული ქალაქი ემზადება ელექტრონული მუსიკის ფესტივალისთვის რომელიც ჩატარდება 30 ივლისიდან 7 აგვისტოს ჩათვლით ძალიან დიდი მოსამზადებელი სამუშაო არის ჩატარებული მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველას ვინც მონაწილეობდა აი ამ სამუშაოში მინდა განსაკუთრებით დიდი მადლობა უთხრა გენერალურ სპონსორს კომპანია ხარებას მინდა დიდი მადლობა უთხრა ადგილობრივ მუნიციპალიტეტს გუბერნატორს რომელიც არამხოლოდ ამ ფესტივალის არამედ სხვა საერთოდ კერძო სექტორის და ბიზნესის ხარდაჭერის კუთხით არის ნამდვილად ერთ-ერთი გამორჩეული ასევე მინდა რომ მადლობა გადაუხადო გიორგი სიგუას რომელიც მართლაც დღეს და ღამეს ათენებს აქ აი ამ მოსამზადებელ სამუშაოში და ასევე ჩვენი სამინისტროს თანამშრომლებს, ტურიზმის ადმინისტრაციის თანამშრომლებს და ყველა იმ მოხალისეს, რომლებიც აი ამ ძალიან მნიშვნელოვან მოსამზადებელ სამუშაოს აკეთებენ. აქ ჩატარდება ძალიან მაღალი დონის კარგი ფესტივალი, მინდა რომ მოუწოდო ყველას რომ ჩამოვიდეს, იქნება ძალიან მაღალი ხარისხის მუსიკა და იქნება ძალიან სასიამოვნო გარემო, რათა გაატარონ დრო 30-დან 7-ის ჩათვლით. ეს არის უნიშნელოვანი ტურისტული პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ქართველები ჩვენვე ხელით ვთმით. ამაში არის ჩართული მთავრობა, ამაში არის ჩართული კერძო სექტორი, ამაში არის ჩართული ქართველი ახალგაზრდები, ამაში არის ჩართული მთელი საქართველო რა. ჩვენ ქმნით ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათ, რომელიც იქნება სოფლიო საფესტივალო რუკაზე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ზეგ აქ მოხდება სასწაული. 30 ივლისს ჯემფესტი გააგებს კარებს, ხოლო 31 ივლისს იქნება ძალიან გრანდიოზული ღონისძიება. აქ იქნება გაცილებით მაგარი ფეირვერკი, ვიდრე იყო ნებისმიერ ღონისძიებაზე საქართველოში. გაცილებით მაგარი შოუ, ჩამოვლენ კოსმოსური ხომალდები ციდან, წყლიდან ამოვლენ კიდევ რაღაცეები. სცენაზე დადგება WNW, მარჩიანო, არმინ ვან ბურენი, სოფლიო ვარსკვლავები და იქნება ერთი ძალიან დიდი ზეიმი და მე ყველას მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად არ დაიზაროთ, უფასო ტრანსპორტი იქნება. წყალი ლარნახევარი ეყინება, ყველაფერი ძალიან იაფი იქნება. ჩამოდით ანაკრებზე, ჩვენ ქართველებმა ჩვენი ხელებით შევქნათ ის, რითაც მე ვიამაყად აუცილებლად მინდა უთხრა. მადლობა საქართველოს მთავრობას, ეკონომიკის მინისტრს, ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, ბატონ ლევან შონიას, სამეგრელოს გუბერნატორს, ზუგდიდის გამგებელს ედი შერთოლარია, ძალიან მაგარი. იცით ალბათ უკვე რომ მოწეული ყო ძალიან ცნობილი არტისტები, ალბათ ვარსკვლავები საკმაოდ ბევრი. გახსნა არის 30 უკვე კარიბში, მაგრამ 31-ში არის უცხო საზეიმო გახსნა, დახურვა არის 7 აგვისტოს და ამ 9 აპრილის განმავლობაში ძალიან ბევრი ვარსკვლავი ყავს მოწვეული, მათ შორის თეილოფასი, უჩიანო, დაფუარი, ბუკაშეიდი და ასე შემდეგ. მათ შორის ნიუკამერები. არის დასრულებული და ორ დღეში ჩვენ გავაღებთ კარებს.